Opozisiyis radikaluri ftis bralebebi xelisuflebis mimart titkos dezinformatsiaa rom gargveuli pirebi koordinatsias utseven Ukrainashi saumrat tsasulis msurvelebs Nona Mamulashvilis zma Mamuka Mamulashvili kronikastan saubrisas abatilebs. Is pirdapir adasturebs rom chartulia sakartvelos mokalakheebis rekrutirebis protsesshi. Aris erti mnishnovani detalits. Ukrainashi kartuli legionis tsarmadgenebi mokalakheebs eugnebian rom isini Ukrainis cheiraghebul zalebshi chairitskhebian da shesavamis anazghaurebas miigeben, tumtsa sakartvelos kanundeblobit tu sakartvelos mokalakhe sva kveqnis samkhedro zalebshi chairitskheba sakartvelos mokalakheobas kargavs. Rogorc aghmochta Ukrainashi saumrat tsasulis msurvelebs amis shesakheb araptkhileben. Martvel gundshi dges kidev ertkhel isits ganmartes rom mokhalisebis sulisqveteba echkvesh ardgas da kitkhvebi mkholod organizatorebtan akt. Ketevan Grigorashvilis reportashi. Opozitsiyis radikaluri phrta amtkitsebda rom kveqnis premieri da mmartveli gundis aghmasrulebeli mdivani dezinformatsias avtselebden, rotsa ambobden rom garkveuli jgupebi sakartvelos mokhalakheebs Ukrainashi tsasakhvanat koordinatsias utsevden. Es braldeba ki mas shemdeg gakhda usaputslo rats Ukrainashi mqopi kartuli legionis metaurma kronikas tavad daudastora rom omshi tsasulis msurvelebis rekrutirebas pirada dakhdens. Araerti danaqopia da rekrutirebas ra tkma unda vaqten tekhlo msurveli vins ari da vins ideologiurat gvetakhmeba sheudzia chamoizis ki batona pulisanatslot xteba is qoloperi kha batona mamuka ra tkma unda jariskats khelpasi ak rodesat kontrakts khels atsers da kontraktori xdeba kimis ragva jaris ra tkma unda khelpasi ak iseti rogorits nebismier sva jariskats aqs dasamali amashi araperi adamiani rodesat midis kontraktze და ხდება ჯარისკაცი, ჯარისკაცს აქვს ხელფასი. ამას ვერ გაიქცევ, რომ ძარგინდოდეს ეს ხელფასი, მაინც ამ ხელფასს დაგინიშნავენ, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მოსამსახურე ხარ. Თუ დღეს მამუკა მამულაშვილი დეტალურად გვიხსნის, როგორ იღებენ უკრაინაში მებრძოლი კონტრაქტორები ანაზღაურებას, მისი რიტორიკა რადიკალურად განსხვავებული იყო, რაც არქივში არსებული მასალებით დასტურდება. Ბევრი მითქმა მოთქმა იყო რომ ჩვენ გვიხდიან, ვაკეთებთ ამას თუ იმას. მინდა ხაზი გავუსვა რომ ეს ყველაფერი იმ ადამიანების მიერ მოგონილი ზღაპრებია, რომლებსაც არ მოსწონს რომ ჩვენ აქ ვართ. ჩვენ არანაირ ანაზღაურებას არ ვიღებთ. თითოეულ ქართველს, რომელიც აქ იბრძვის, ეხმარება საკუთარი ოჯახი და მეგობრები. მიუხედავად აღიარებისა, ოპოზიციის ნაწილს ურჩევნია საკუთარ პოზიციაზე დარჩეს და პრეტენზიები ისევ ხელისუფლების მიმართ ჰქონდეს. Мамука Мамулашвили სხვა მეტაურები ქართველი ამბობენ რომ არ ჩამოხვიდეთ აქ არ დაგხვდებათ კარგი მდგომარეობა აქ არის მძიმე ვითარება აქ არის ნამდვილი ომი ირიქით პროპაგანდა აქვს ამ ხალხს მიუხედავად იმისა რომ როგორც ქართულ ისე უკრაინულ კანონმდებლობაში გარკვევით წერია უცხო ქვეყნის მოქალაქის სამხედრო კონფლიქტში ჩართვის პირობები და ფაქტია რომ მამუკა მამულაშვილი უკვე წლებია სამხედრო სამსახურშია მისთვის კანონმდებლობაში არსებული ეს ჩანაწერები მაინც უცნობი აღმოჩნდა ქართულ კანონმდებლობაში კი ვკითხულობთ რომ საქართველოს მოქალაქე დაკარგავს მოქალაქეობას თუ საქართველოს კომპეტენტური ორგანოების ნებართვის გარეშე შევა სხვა ქვეყნის სამხედრო სამსახურში ან პოლიციის ან უშიშროების სამსახურში. რაც შეეხება უკრაინულ კანონმდებლობას, გაწვევა სამხედრო ვალდებულება არ ვრცელდება უცხოელებზე და მოქალაქეობის არ მქონე პირებზე, რომლებიც იმყოფებიან უკრაინაში. კანონმდებლობით უკრაინაში შეიძლება იყოს კონტრაქტორი, ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე. საქართველოს კანონმდებლობით, რომ როდესაც ირიცხები სხვა ქვეყნის შეიარაღებულ ძალებში საქართველოს მოქალაქეობა აღარ გაქვს, ეს ინფორმაცია თუ გაქვთ და თუ აწვდით ამ ინფორმაციას იმ ადამიანებს, ვინც გამოთქვამ სურვილს, რომ წამოვიდეს უკრაინაში. არ გამიგია ეგეთი კანონი. მმართველი გუნდის წევრებმა დღეს კიდევ ერთხელ და მკაფიოდ განმარტეს, რომ მათი კრიტიკის ობიექტები არ არიან ის მოქალაქეები, რომლებიც უკრაინაში ბრძოლის სურვილს გამოთქვამენ, არამედ ისინი, ვინც ამ ყველაფერს ორგანიზებას უწევენ და მოხალისეების სათანადო ინფორმირებას არ ახდენენ. ქართულ ოცნებაში ეჩქვეს არც იმ ადამიანების გულწრფელ სულისკვეთებას აყენებენ, რომლებიც ომში საკუთარი სურვილით მიდიან. მიდის საქართველოდან, ირიცხება მაგალითად უკრაინის თავდაცვის შემადგენლობაში, გამოდის რომ ის ხდება უკრაინის მოქალაქე, სხვანაირად როგორ აკეთებენ არც. მოხალისებზე არა საუბარი, ანუ თუ პირი ირიცხება თავდაცვის შემადგენლობაში, თავდაცვალები არის ოფიციალური სტრუქტურა, ხო? და თან განსაკუთრებული სტრუქტურა, იმიტომ რომ საქმე ხება თავდაცვაში, არც იარაღს და შემდეგ. ანუ უიგურა თუ ვიღაცა, მაგალითად საქართველოში ვიღაცა რომ ჩაირიცხოს თავდაცვის შემადგენლობაში,
ის უნდა იყოს შენი მოქალაქე. თავიდან გახსოვთ რომ მოარყოფდნენ ასეთ რამეს, ამბობდნენ რომ არ ხდება თანხების სანაცვლოდ უკრაინაში ადამიანების ჩაყვანა, ქართველების ჩაყვანა, თუმცა საბოლოო ჯამში გამოაშკარავდა საპირისპირო და ახლა ამბობენ რომ ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის. არც საზოგადოებამ შეაფასოს ეს ყველაფერი. Მე ერთადერთი ნუ ნახევრად მოხალისეების სამჯერა. Пере არის ან მოხალისე ან რაღაცა საკეთებს თანხის სანაცვლოდ. ორი დღის განმავლობაში ნაცმოძრაობა თავის სპიკერებს და ტელევიზიების მეშვეობით კატეგორიულად უარყოფდა იმ ფაქტს, რომ ვინმე აკეთებს ორგანიზებას ქართველი მებრძოლების უკრაინის წაყვანისა. ცნობილი გახდა, რომ სურველებს მათ შორის თავაზობენ გარკვეულ ხელფას ანაზღაურებას, რეკრუტირებას ახდენენ მათსას, არ უმარტავენ კანონის ნორმას, რომლის თანახმადაც საქართველოს მოქალაქე თუ სამხედრო ძალებში სხვა ქვეყნის ნებისმიერ ქვეყნის ჩაილისხება, ის კარგავს საქართველოს მოქალაქეობას. თავადაც დადასტურებენ, უკვე არ უარყოფენ. ეს არ გამორიცხავს იმ გულწრფელი ადამიანების ომში მონაწილეობას, რომლებიც მართლაც ენთუზიაზმით, თავისი გულწრფელი სურვილით იბრძვიან უკრაინაში და მათ შორის მათ ღრმად წამთ და მათ ამის აბსოლუტური უფლება აქვს, რომ ისინი იბრძვიან თავისუფლებისათვის და თავისი ქვეყნისათვის, საქართველოსათვის. ახლა დამატებით, დღეს კიდევ ხედავთ ამ პიარ კამპანიის ნაწილს, რომ ისინი მათ აიძულებენ, შეიძლება გადაჭარბება იყოს, მაგრამ ხედავ ჩვენ ინტერვიუებს, რომელშიც ადასტურებინებენ სამხედრო პირებს, გარკვეულებს, რომ ისინი მართლაც ირიცხებიან სამხედრო შენაერთებში და შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში უკრაინის. Არც ერთი ცნობა აქამდე, და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, არც ერთი ცნობა ამის შესახებ საქართველოს არ ქონია. ახლა თუ ძალით გააკეთებენ დღეს იმას, რომ რაღაცნაირად ოფიციალურ დონეზე დაადასტურებენ, რომ დიახ, ისინი სამხედრო შემადგენლობაში არიან და ამით შეესწრებიან უმძიმეს პროვოკაციაზე წავიდნენ, იქნებ მართლა ჩამოართვას ვიღაცა მათ მოქალაქეობა და არა იმ ბინძური პიარის შესაბამისად, არამედ მართლა მოხდეს ასეთი, ამის ოფიციალურ დოკუმენტებს და ოფიციალურ წყაროებს თუ თვითონ შექმნიან, მერე ალბათ ამაზეც ცალკე პიარს ააგებენ. Социалურ ქსელში ახლაც იძებნება ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ქართული დროშის ქვეშ და ქართული ლეგიონის ბაზაზე მოხალისეებს ფრონტის წინა ხაზზე იწოვენ. ყალიბდება სპეციალური დანაყოფი, საიდანაც საქართველოდან მსურველები პირდაპირ უკრაინაში ინ სამხედრო ძალებს შეუერთდებიან, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრის ნონა მამულაშვილის ძმა, მამუკა მამულაშვილი მეთაურობს.